შოკი მაქვს ხალხო, არ შემიძლია. ვიცი რომ თქვენ შოკი გაქვთ. მადლობა პროკურატურას. რატო ითმენდით ამას დიდ დიღომში? რატო ითმენდით ამას? ახლა გამოგშავდეს დემეტრე ციკოვანის ქაჯი დედა. ახლა გამოგშავდეს გაბაშვილის მამა. დამემალეთ, გადამშორდით, მე თქვენ გიპოვით. ახლა გამოგშავდეს ნია იმუნაძის ოჯახი. ახლა გამოგშავდეს. გადამალეთ. ახლა ჩემი მუქარის სკრინები რო აფრიალეთ. რა დავმალე სადმე მუქარა? არ გეუბნებოდით რომ არ იქნება სახელმწიფო სამართალი და იქნება ჩემით, ხო? ახლა აღარც სახელმწიფო სამართალი არ მაინტერესებს. მე გადმოვდივარ თქვენთან. გიპოვით! დაგკლავთ! დაგახრჩობთ! ჩემი რა არ მინდა დედა? ყველაფერი მინდა დედა! სხვას რო ხმა ამოეღო, ჩემი შვილი არ მოკვდებოდა. იმ დალეწილი ხალხის მშობლებო, რატო გეძინათ? რატო გეძინათ? თქვენმა სიჩუმემ მოკლა ჩემი სპეტაკი შვილი. მე ვიცოდი როგორი შვილი მყავდა, ამიტომ არ დავიხიე უკან. მე გადავარჩინე ჩემი ყვირილით თქვენი შვილები და ხალხო მადლობა თანადგომისთვის, მაგრამ იმგენმა რატომ არ იყვირეს? ხო გადარჩებოდა ჩემი გიგა ალექსანდრე გაბაშვილის საძებნელად მივდივარ. დემეტრე ჩიქოვანის ქაჯი დადის საძებნელად მე მივდივარ ახლა. მე ვაგებინებ პასუხს, ეგ კაჭი რო ჩხაოდა, როგორ მომიკლეს ჩემი სპეტაკი შვილი? როგორ მომიკლეს? რატო ითმენდით? რატო ითმენდით? რატო ითმენდით? რატო?